ტერიტორია ძალიან დიდი ხანია უკვე ნანახი გვაქვს, ტერიტორია შერჩეული იქ რა დიდი ხნის განმავლობაში და ძალიან ესეთი სკორბოლაზური კვლევის შედეგად მოხდა, თქვა ეს არის შემთხვევით შერჩეული ტერიტორია, არამედ თბილისში და მის მიმდებარე ტერიტორიაზე ძალიან ბევრი სივრცე შევისწავლეთ თავის დროზე და ეს არის ის, რომელიც საუკეთესო საუკეთესო არის ეს. ანუ ოკლევაში თქვენც მონაწილეობდით? რა თქმა უნდა, კი ბატონო, ჩვენ ზოოპარკ მე და ჩემი თანამშრომლები, ზოოპარკის თანამშრომლები მონაწილეობდით ამას. თუ ყოფილი ასეთი ვთქვათ სპეციალისტების მხრივ რაღაც კონკრეტული ვთქვათ მოსაზრებებიც არსებობს და არგუმენტებიც აწინააღმდეგოდ, რატომ არ უნდა იყოს თბილისის ზღვაზე? თუ გაეცადით ამ არგუმენტებს? კი, რა თქმა უნდა, ნაწილ არგუმენტებს რა თქმა უნდა გასნობილი ვარ, თუმცა ესეთი არგუმენტები შეიძლება ძალიან ბევრი გაჩნდეს და რა თქმა უნდა ყველას ყურადღება მისაქცევი და ყველა გასაცნობია. იმიტომ რომ არ მოხდეს რაიმე ვთქვათ არგუმენტის არ გაგვეპაროს ის იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ მაგალითად ამას ყურადღება არ მივაქცეთ. თუმცა ჯერჯერობით რა არგუმენტებიც იყო, ეს არგუმენტები ყველაფერი გათვალისწინებული ჰქონდა. მაგალითად ერთ-ერთი არგუმენტი არის, რომ იქ სხვანაირი კლიმატია, ეს ცოტა სასაცილო არგუმენტია, იმიტომ რომ ზოოპარკი და კლიმატი ეს არის ზოოპარკი არის კამპალაში და ზოოპარკი არის რეიკიავიკში. ახლა რომელი კლიმატია ახლა უკეთესი, რეიკიავიკის თუ კამპალას? ახლა რომელი გავარჩიოთ? ანუ ეს მასთან დაკავშირებული არ არის. კლიმას მნიშვნელობა აქვს იმისათვის, თუ რა იქნება აშენებული ზოოპარკის ტერიტორიაზე და როგორი იქნება მათი ზამთრის სადგომები. მხოლოდ ამ მხრივ აქვს მნიშვნელობა. ბატონ ზურაბ, როგორი წარმოგიდგენიათ თბილისის მომავალი ზოოპარკი? ეს იქნება უფრო ღია ესეთი ვოლიერები და გახსნილი და ესეთი სივრცე თუ უნდა ხო? რა თქმა უნდა, საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით ბევრი სხვადასხვანაირი შეიძლება იყოს ზოოპარკი, მაგრამ ჩვენი აზრით ეს უნდა იყოს მაქსიმალურად ესე იგი მსუბუქი კონსტრუქციებით, ეს არის ძირითადად თხრილები, მინები და გავსი ესეთი ნაგებობები, რომლებიც თვალში მაინც და მაინც აცემი არ არის და ტერიტორიის ფართობის საშუალებას იძლევა, რომ მაგალითად თხრილების იქით ყავდეს ცხოველი, რომელიც ძალიან ეფექტურია, იმიტომ ფაქტიურად ერთ-ერთივე დონეზე უყურებს ცხოველს და თქვენ შორის თითქოს და ბარიერი არ არის. ეს თითქოს და არ არის, თორე სინამდვილეში აბსოლუტურად გადაულახავი ბარიერია, როგორც ცხოველისთვის, ისე ადამიანისთვისაც. ეს ასე ვთქვათ, ახალი არ არის, ეს არის საკმაოდ გამოცდილი გზა ზოოპარკებისათვის და იმ შემთხვევაში თუ ზოოპარკებს საკმარისი ტერიტორია აქვს, ყოველთვის ესეთ გზას მიმართავენ ხოლმე. ნუ ყველა ცხოველისთვის ეს რა თქმა უნდა არ შეიძლება, არიან ცხოველები, რომლებიც შეიძლება თხრილების უკან ხავდეს, არიან ცხოველები, რომლებიც აუცილებლად მაგალითად დახურულ ვოლიერებში, ასე ვთქვათ, სახურავიან ვოლიერებში უნდა იყოს მოთავსებულები. ბევრი სხვადასხვა, ნუ სპილოსთვის მაგალითად სხვანაირი ვოლიერი, ბარიერის შესაბამისი სხვანაირი უნდა იყოს. მაგალითად აი რო ავიღოთ, თუ სპილოსთვის იქნება გაკეთებული ბარიერი და აი ვთქვათ ამის სიმაღლე ბარიერი და ქვევით ეს რო წარმოიდგინოთ, ვთქვათ აი ამ სიმაღლეზე იყოს თვითონ ვოლიერი და შემდეგ ქვევით ჩასასვლელი სპილო იქიდან ვერასდროს ვერ ჩამოვა. აი ეს მანძილი სპილოსთვის აბსოლუტურად საკმარისია, მაგრამ საკმარისი არ არის ადამიანისთვის, რომ ადამიანის შეუძლია რომ აძვრეს. ამიტომ ეს უნდა იყოს გათვალისწინებული, რომ ადამიანმა ვერ მოახერხოს ადვილად შეღწევა. ახლა შეუღწევადი არაფერი არ არსებობს და თუ მოინდომა მაინც შეუძლია. თბილისის ამ ზოოპარკშიც ყველგან არის, არა მარტო თბილისის ზოოპარკში, თვალის სოფლიო ზოოპარკებში ძალიან ფართოდ გავრცელებული, ამიტომ რაღაც ძალიან ილტვიან ხოლმე. ესეთი თავგადასავლების მიმართ, რომელიც ძალიან ხშირად შეიძლება ძალიან ცუდად ამთავრდეს, ამიტომ გათვალისწინებული უნდა იყოს, რომ ესე ადვილად არ მოხდეს, უბრალოდ არ უნდა მოხდეს შემთხვევით ადამიანის შეჭრა ცხოველის სივრცეში. ზოგიერთ ზოოპარკებში მაგალითად საერთოდ მხოლოდ და მხოლოდ გამაფრთხილებელი ნიშნები არის და ის არის საკმარისი. ზოგ შემთხვევაში უფრო სერიოზული ბარიერები არის ხოლმე. ფიქრობ, რომ ტერიტორია ძალიან მისაღებია ახალი ზოოპარკისთვის. განსხვავებით იმ ტერიტორიისგან, რომელშიც ზოოპარკი იყო, ეს ტერიტორია იძლევა უკვე მეტი განვითარების საშუალებას და ასევე იძლევა იმას, რომ აი მართლაც ახალი სტანდარტები თანამედროვე სტანდარტები. აი როგორი უნდა იყოს ეს ინფრასტრუქტურა და როგორი უნდა იყოს სივრცე, რამ ხელა უნდა იყოს, რომ თქვა ცხოველებმა იზნონ თავი? იცით რა არის? მე რა თქმა უნდა ხა ზოოპარკების სპეციალისტი არ ვარ, მაგრამ მთავარია ჩვენთვის, რომ ზოოპარკში ერთი მხრივ ცხოველი იყოს კარგად დაცული და მეორე მხრივ ადამიანები იყვნენ დაცულები, მაგრამ გარდა ამისა უნდა გავითვალისწინოთ ზოოპარკის მთავარი ფუნქციები, ხო? ზოოპარკი არ არის ადგილი, სადაც ცხოველები არიან გალიებში მოთავსებული. ზოოპარკი არის ადგილი, სადაც მიდის კოლოსალური საგანმანათლებლო სამუშაო და ასევე ბუნებისათვის, ანუ კონსერვაციული საქმიანობა. ამისთვის, ანუ ამ ბოლო ნაწილისთვის, როდესაც ბუნების დაცვითი პროგრამების განსახორციელებლად პრაქტიკულად წინა ტერიტორია საკმარისი პრინციპში არ იყო. Ну, იყო რაღაცა ცდელობები, მე ამ საქმის კურსში ვარ, თავისთავად ცხადია, მაგრამ ფართო მასშტაბიანი კონსერვაციული ღონისძიებების გასატარებლად, ანუ იგულისხმება სახეობების გამრავლება შემდგომი ბუნებაში გაშვებისთვის და ასე შემდეგ.
თქვენიცით რომ ზოოპარკებს აქვს ძალიან დიდი ფუნქცია მსოფლიოში იმისათვის რომ შევინარჩუნოთ ის სახეობები რომელიც გადაშენების პირას არიან საერთოდ გამქრალები არიან ბევრი სახეობა მხოლოდ ზოოპარკებში გადარჩა და ეხა მათი აღდგენა სწორედ ზოოპარკების საშუალებით ხდება ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე რომ როდესაც შეიძლება ბავშვმა ნახოს ცხოველი დავშათ უამრავი ესეთი არხი არსებობს სადაც არის გადაცემების ცხოველების შესახებ ველური ბუნების შესახებ როდესაც შეიძლება დავუშვათ რომ ბავშვმა ნახოს ცხოველი წიგნში ტელევიზორში რა საჭიროა ზოოპარკი მაგრამ მე თვითონ ყავს 3 წლის შვილი და დამჯერეთ მთელი დღე სახლში არის ჩართული არხები სადაც არის გადაცემები ცხოველების შესახებ და მოწონს მაგრამ რო გითხრათ ძალიან დიდხანს უყურებს თქო ნუ თან 3 წლისა აბსოლუტურად სხვა ბავშვი ხდება როდესაც მოდის ზოოპარკში და როდესაც ცოცხლად ხედავს ამ ცხოველს როდესაც ის მისი სახელი იცის როგორ დაუძახოს როგორ უნდა მოეფეროს როგორ უნდა მოეპყრას აბსოლუტურად განსხვავებული დამოკიდებულება უჩნდება ბავშვს იმ ცხოველის მიმართ რომელთანაც ახლო ურთიერთობა აქვს ვიდრე იმ ცხოველის მიმართ რომელსაც ტელევიზორში ხედავს და რომელიც მისთვის არსებობს მაგრამ სადღაც შორს მისგან დამოუკიდებლად სულ სხვანაირი სიყვარული ყალიბდება იმ დროს როდესაც უშუალო კონტაქტი აქვს ადამიანს ცხოველთან პრობლემა არის იმაში და ბატონო ბიძიმას სწორად ქვა რომ სამართლებრივი ჩარჩო წინა ხელისუფლების დროს თუ რაც იყო მოკლედ ეხლა არ არსებობს სამართლებრივი სივრცე ერთადერთი სივრცე დისკუსიისთვის არის თქვენი რეალური სივრცე რაც არ არის სწორი არ არის სწორი სამართლებრივი სივრცე უნდა იყოს აი წარმოიდგინეთ ეს თბილისის თქვენ რაც ბძანეთ ეს ადამი აწუხებს ბევრ ადამიანს ხო ჯორჯენ უოთერენ ფაუერი არის წყლის მომარაგებელი კომპანია რომელიც იდეაში ამარაგებს არა მარტო თბილისის ზღვით, არამედ ეს დაკავშირებულია ზინვალთანაც. თბილისის ზღვით ძალიან ცოტა ნაწილი. არა, ერთი სისტემა, ეს ერთი სისტემა ბიზნესის. სიანამდვილეში საქართველოს დაახლოებით მოსახლეობის 40-50% მარაგდება ამ კომპანიის მიერ, ასე არის. თბილისის წარმომადგენელი. ასე არის. თბილისი, ანუ ეს არის დაახლოებით საქართველოს მოსახლეობის 40%-ის ინტერესი. ამ ინტერესზე პასუხის გაცემა შეუძლია დღევანდელ ანუ ახალ ველოსიპედს ვერ გამოვიგონებთ გარემოზე ზემოქმედების შეფასებას რომელიც იძლევა საზოგადოების მონაწილეობის შესაძლებლობასაც იმ კვლევების გაკეთების შესაძლებლობასაც და ყველაფერს ყველა თქვენ რაც ვწანებთ იგივე ალტერნატივების შერჩევა სხვადასხვა წერტილებს შორის თქვათ თვითფრინავების ზეგავლენა იქნება თუ ასე შემდეგ ყველაფერი შესწავლა უნდა მოხდეს ასეთი შესწავლის ფარგლებში და თავარი რაც მარტივად შეიძლება გააკეთოს იგივე თბილისის მერია იქნება თუ მთავრობა თუ არ ვიცი ვისი ეგიდით ხდება ესა რომ გააკეთოს ეგრეთ წოდებული არა სრული შეფასება თავიდან არამედ რაც არის მიღებული ეგრეთ წოდებული წინა საპროექტო შეფასება ანუ scoping study თბილისის ზღვა არის წყალმომარაგების სისტემაში ჩართული სისტემა და ეს საერთოდ ითვლება სარეზერვო წყლად თბილისისთვის ის დღესაც ამარაგებს გარკვეულ ნაწილს თბილისის მოსახლეობას წყლით ხდება მისი გაწმენდა და ისე მიწოდება მაგრამ ყოველთვის არსებობს პრობლემები იმიტომ რომ ბოლომდე გაწმენდა ხა იდეალურ სისუფთავემდე ვერ მიიყვან იმიტომ რომ აბსოლუტურად ვეთანხმები აქ გამოთქულ აზრს რომ იქ მარტო ძროხები არ არის იქ ჩვენ და სამწუხაროდ ბევრ დასახლებული პუნქტის გაშენდა მოგვიანებით და საკმაოდ სერიოზული რისკი არის უკვე ხო კერძო საკუთრებებში არის გაცემული სანაპიროები და ასე შემდეგ ანუ რისკი ის რომ დღეს თბილისის ზღვა არის წყალმომარაგების სისტემის ერთ-ერთი ნაწილი საერთოდ უნდა დაისვას ცოტა სხვანაირად საკითხი უკვე აი როგორ ზუსტად მაგას ვამბობ რომ ალბათ უკვე დადგა დრო, როცა ქალაქმა უნდა თქვას, რომ ალბათ მოგვიწევს თქმა ვარის თბილისის ზღვაზე, თუ არა და მოგვიწევს გასახლება ყველა იმ მოსახლეს, იმიტომ რომ სასმელ წყალთან მიმართებაში კანონმდებლობა ნებისმიერ ქვეყანაში არის ყველაზე მკაცრი. 2011 წლიდან ვსწავლობთ თბილისის ზღვის პრობლემებს. ანუ რეალურად იქ კანონი საერთოდ არ კანონობს. ანუ ჩვენი კანონმდებლობა ითვალისწინებს, რომ წყალსაცავს უნდა ქონდეს
წყლის დაცვის ზონა, რომელიც შეადგენს 300 მეტრს და კიდე პლუს ეს არის პირველი კატეგორიის წყალსაცავი, რომელსაც პლუს უნდა ჰქონდეს სანიტარული დაცვის ზონები. ანუ მოდით განსაზღვროთ, 300 მეტრში იქ არაფერი არ უნდა ხდებოდეს? Არა, შესაძლებელია რაღაცა ხდებოდეს, ოღონდ სამელიორაციო სამმართველოსთან უნდა იყოს შეთანხმებული და არ უნდა ავნებდეს წყალსაცავს, მაგრამ თბილისის ზღვა სხვა კატეგორიის წყალსაცავია საერთოდ. თბილისის ზღვიდან იღებენ სასმელ წყალს. ან დროს არ არის სანიტარული დაცვის ზონა, არ არის არც შემუშავებული პროექტი და არც დამტკიცებული. გაუქმდა 300 მეტრი. Არა, იცით რა არის, ეს ცოტა სხვანაირად განისაზღვრება, სავალდებულო პროექტის შემუშავება, გრუნტის წყლების შესწავლა. Da ეს სულ სხვა სპეციფიკა. ის უნდა გაკეთდეს სპეციალურად. მოდით სპეციფიკაზე ნუ ვისაუბრებთ, ის მაყურებლისთვის იქნება სრულიად გაუგებარი, ანუ რეალურად გაიმაზე რა საყურებას ეს. არანაირად არ არის. ქარტონია პლუს გასხვისებულია, ნინო, გასხვისებულია ნაპირია, მთლიანად ნაპირი არის გასხვისებული. კერძო ფობელებზე. იცით, მე ვფიქრობ, რომ ბატონმა ბადურმა ჯობია ისაუბროს. კი, მე ბატონ ბადურს ხოლმე ზუსტად ბატონი ბატონი ბადური მინდა მოგძებნა. ჩვენ ყავდა სპეციალისტები ჩამოყონილი. პირველ რიგში, სანამ ზოოპარკზე ან ნებისმიერ ობიექტზე დაიწყებოდა ლაპარაკი, შეიძლება გადასარევია ზოოპარკისთვის. ბატონ ზურამი დანაც კარგი დირექტორია, რომ არ მგონია, რომ ცუდი ადგილი შეერჩია. მაგრამ არსებობს ერთადერთი წესი, რომელიც უნდა დავიცვათ. უნდა იყოს შემუშავებული წყლის სანიტარული დაცვის ზონა, დამტკიცებული და იმის მერე უნდა იყოს ყველაფერი დანარჩენი. საშინდათ არის მოდებული წყალმცენარეები, რაც იმის მაჩვენებელია, რომ იწყება ევტროფიკაციის პროცესი. ეხლა აი ამ წყალმცენარეების გავრცელებას ხელს უწყობს სწორედ ის არაადამიანური მოპყრობა, რასაც ხალხი აკეთებს. რასაც ადამიანები აკეთებენ. მან გატეხილი იყო ზევით, იყო გადიოდა კანალიზაციის მილი, რომელიც გატეხა იქ ადგილობრივმა მოსახლეობამ და ფეკალური წყლით წყავდა ყანას. აი მთელი ეს წყალი, ბატონ ანას იქ დაფიქსირებულია, გადაღებული აქვს, როგორ ჩადიოდეს ფეკალური მასები თვითონ თბილისის წყალმაში, წყალსაცავში. აი მაგის შედეგია, რომ გავრცელდეს წყალმცენარეების ძალიან დიდი რაოდენობა. წყალმცენარეების გავრცელება უკვე მიუთითებს იმაზე, რომ ეს წყალი არ არის ჯანმრთელი. აი ცურვის დროს, ადამიანი ნებისმიერ იმის დროს სუმცირე ყლაპავს სადღაც 100 მილიგრამამდე იმას წყალს. უნდა თუ არ უნდა ეს ხდება. აი ეს დაბიძურებული წყალი, მას წყალმა შეიძლება გამოიწვიოს ფილტვების დაავადება, კუშნაწლავის დაავადება, თვალების ანთება და ათასი რაღაც. ჩვენ რაიმე არჩევებული ადგილი არ გვაქვს, ამას უნდა შესწავლა, რამოდენიმე ალტერნატივა შეიძლება იყოს შესწავლილი, დამუშავებული და მხოლოდ ამის შემდეგ მივიღებთ გადაწყვეტილებას რასაკვირველია. რაც შეეხება ზონალურ განაწილებას თბილისის ზღვის გარშემო დატბორვის ზონის შემდეგ კიდევ არის ერზე ერთი, მანამდის ვიდრე არ დაიწყება ავშნიანის პლატო ზემოთ, მანამდის იქ ვრცელდება ერზე 2 და განაშენიანებას რაც შეეხება ზემოთ მხარეს იქ კერძო სახლები და რაღაც გარკვეული დაწესებულებებიც კი გაკეთდა უკვე და რაღაც სარეკრეაციო დაწესებულებებიცა პირდაპირ თბილისის უშუალო თბილისის ზღვასთან. ეს საკითხი არის ძალიან ფაქიზი საკითხი, ვინაიდან თბილისის ზღვა მტკნარი წყლის საცავია და მტკნარი წყლის საცავებს, როგორც ქალბატონმა ნინომ აღნიშნა, ჭირდება განსაკუთრებული მოვლა და დაცვა, განსაკუთრებული რეგულაციები ჭირდება. აი ვინ უნდა შეიმუშაოს ეს რეგულაციები? რასაკვირველია სახელმწიფომ, რასაკვირველია მუნიციპალიტეტმა და სახელმწიფო ინსტიტუციებმა, რომლებიც ამისთვის არიან შექმნილი.